არსებობს ეგრეთ წოდებული ექსპლუატაციიდან გამოყვანილი პარკი, რომელიც თბილისის მეტროს აქვს 29 ვაგონის ყავს ასე ექსპლუატაციიდან გამოყვანილი. ერთ-ერთი ვარიანტი აი სწორედ ექსპლუატაციიდან გამოყვანილი ვაგონების მოდერნიზება, რაც გაცილებით ნაკლებ დანახარჯს მოითხოვს, სადღაც დაახლოებით 500-დან 800,000 ლარამდე თითო ვაგონზე და შეგვიძლია დავამატოთ 7 შემადგენლობა, სადღაც 500-520,000-ამდე გავზარდოთ, ანუ სადღაც კიდე მინიმუმ 100,000 ადამიანი მივიზიდოთ მეტროში, რაც პირდაპირ დავინახავთ როგორ აისახება ჩვენ ქუჩებს.